Batumis მერიაში სტიქიის შედეგად დაზარალებული 193 ოჯახის განცხადება განიხილეს 22-23 აგვისტოსა და 1 ოქტომბერს განვითარებული სტიქიის გამო რამდენიმე მდინარე კალაპოტიდან გადმოვიდა, რის შედეგადაც მეწყული პროცესები განვითარდა. Რამდენიმე მისამართზე ფერდ სამაგრის სამუშაოების განხორციელების საჭიროებაც დადგა. სტიქიის შედეგად დაიტბორა საკარმიდამო მიწის ნაკვეთები, მოსახლეობას დაუზიანდა საყოფაცხოვრებო ნივთები, ტექნიკა და ავეჯი. Უწყების მიერ უსაფრთხოებიდან გამომდინარე 11 ოჯახი დროებით ქირით იქნა გაყვანილი. დაზარალებულებს მერიის ბიუჯეტიდან კომპენსაცია გაეწევათ. Თითოეული ოჯახი 300 ლარის ოდენობით დახმარებას მიიღებს.